მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ხართ? კეთილი იყოს დაბრუნება ჩემს არხზე. მეგობრებო, ძალიან მიხარია რომ მოგეწონათ წინა ვიდეო და გთხოვთ რომ გამოიწეროთ ჩემი არხი და დალაიქოთ ვიდეოები თუ მოგწონთ რა თქმა უნდა. და დღევანდელი ვიდეო იქნება ესეთი. გაგიგიათ, იცით რას ნიშნავს იტალიურად aggettivo qualificativo? გავიმეორებ სიტყვას. Aggettivo qualificativo. Aggettivo qualificativo, ზოგადად aggettivi ნიშნავს ზეცართავ სახელს. და დღეს ვილაპარაკებთ ზუსტად ზეცართავ სახელებზე და შემოგთავაზებთ რამოდენიმე სიტყვას, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ საუბრის დროს. ზეცართავ სახელებს ჩვენ კარგად ვიცით, რომ დაესმის კითხვა როგორია. და იტალიურადაც ზუსტად იგივეა, იტალიურად ვიტყვით come, una cosa, una persona, როგორია ადამიანი, რაღაც სულიერი თუ უსულო საგანი. მე გაგიკეთებთ რამოდენიმე მაგალითს და შემდეგ კი გაგიმხელთ რამოდენიმე aggettivos. დაიმახსოვრეთ aggettivi qualificativi. მაგალითად Ho comprato un vestito elegante, un vestito rosso, un vestito costoso. Cambiare. Ho comprato un vestito elegante, un vestito rosso, un vestito costoso. როგორც უკვე მიხვდით, ჩვენი aggettivoები, ჩვენი ზეცართავი სახელები არის rosso, elegante e costoso. ანუ წითელი rosso, eleganturi elegante e costoso ძვირადღირებული costoso. კიდევ სხვა მაგალითს გაგიკეთებთ. Paolo è stato sempre un ragazzo onesto. Paolo è stato sempre un ragazzo onesto. Paolo oltis იყო პატიოსანი ადამიანი, ანუ კარგი ადამიანი, onesto. კიდევ სხვა მაგალითს გაგიკეთებთ. Mia sorella prende sempre i voti migliori di tutta la classe. Გავიმეორებ. Mia sorella prende sempre i voti migliori di tutta la classe. ჩემი და იღებს ყველაზე კარგ ნიშნებს მთელს კლასში. ეს იყო მეგობრებო ჩვენი მაგალითები, როგორ უნდა გამოვიყენოთ aggettivo qualificativo. არის კიდევ სხვანაირი aggettivoები, aggettivo indeterminativo და ასე შემდეგ. და თუ გავაგრძელებ ამ ვიდეოების გადაღებას, აუცილებლად გაგანდობთ სხვა ტიპის ზეცართავებს. დღეისთვის კი ეხლა საბოლოოდ დაგვრჩა რამოდენიმე სიტყვა, რამოდენიმე aggettivos გაგიმხელთ და შემდეგ კი დავამთავრებთ ვიდეოს. შევარჩიოთ თქვენთვის ისეთი aggettivoები, ისეთი ზეცართავი სახელები, რომლებსაც შეგიძლიათ დაუკავშიროთ ადამიანებთან, ანუ შეგიძლიათ უთხრათ ადამიანებს თუ როგორები არიან ისინი შინაგანად. მაგალითს მოგიყვანთ. ყველა მიცის ბონო რას ნიშნავს? ბონო ნიშნავს კარგს და შეგიძლიათ თქვათ ასევე ადამიანზე, რომ ის ადამიანი არის კარგი. და შეგიძლიათ თქვათ quella persona è molto buona, molto dolce, molto come dire onesto, როგორც თქვით წეგან. ანუ ეს ადამიანი ძალიან კარგია, ძალიან ტკბილია, ძალიან პატიოსანია და ასე შემდეგ. დავიწყოთ ჩვენი პირველი სიტყვა. Impulsivo. Impulsivo. Una persona impulsiva. Una persona impulsiva. Impulsivo ნიშნავს impulsiურ ადამიანს და შეგიძლიათ შურბოთ ვთქვათ una persona impulsiva. Impulsiური ადამიანი. შემდეგი determinato. Determinato. და ეს ნიშნავს განსაზღვრულს. განსაზღვრული ადამიანი. შემდეგი არის sincero.
sincero დანიშნავს გულწრფელს, გულწრფელი ადამიანი. Per favore, sii sincera con me. გთხოვ, გულწრფელი იყავი ჩემთან მიმართებაში. Fiducioso. Una persona fiduciosa. Una persona fiduciosa, ჩვენ ვიტყვით, რომ არის ისეთი ადამიანი, ვისაც შეგვიძლია ვენდოთ, რა თქმა უნდა. Quindi, una persona fiduciosa ნიშნავს სანდო ადამიანს. Sensibile. ჩვენ ვიტყვით, scusa, ma sei molto sensibile. ბოდიში, მაგრამ ძალიან გრძნობიარე ადამიანი ხარ. Sensibile. Preciso არის ზუსტი. Orgoglioso. ამაყი. Geloso. ეჭვიანი. Astuto. გამჭრიახი. და ბოლო არის divertente. ხიარული. მეგობრებო, დღევანდელი ჩვენი გაკვეთილი ეს იყო, ჩვენი ვიდეო ეს იყო და იმედია რომ მოგეწონებათ და მიხარია რომ მოგწონთ ჩემი ვიდეოები. ვაპირებ კიდევ ჯერჯერობით რომ გავაგრძელო, რადგან მომწონს რომ გიზიარებთ რაღაც იტალიურ ჩემს გამოცდილებას და ჩემს ცოდნას. და ძალიან გთხოვთ რომ გამოიწეროთ ისევ ჩემი არხი და დალაიქოთ ვიდეო და ასევე გამომიწეროთ Instagram და Facebook გვერდზე, რომლებიც არის ესენი. Da noi ci vediamo nel prossimo video. Ciao!